უკრაინის სამხრეთ და აღმოსავლეთ რეგიონებში 1000 კილომეტრიანი ფრონტის ხაზია გაშლილი. ტყვიაწამლის ნაკლებობისა და ცოცხალი ძალისა და სხვა რესურსის თვალსაზრისით მტრის უპირატესობის ფონზე უკრაინულ არმიას თავდაცვითი ხაზების შენარჩუნება უჭირს. აღმოსავლეთ უკრაინაში მდებარე ქალაქ ავდიივკას დაკარგვა ბაიდენის ადმინისტრაციაში სწორედ კონგრესში რესპუბლიკელთა წინააღმდეგობის შედეგი ჰგონიათ. რესპუბლიკური პარტია უკრაინისთვის 60 მილიარდი ამერიკული დოლარის გადაცემას ბლოკავს. ზაპოროჟიის ფრონტის ხაზზეც უკრაინელ ჯარისკაცებს ტყვიაწამალი შეზღუდული რაოდენობით აქვთ. ვაძიმი სამხედრო დრონის ოპერატორია. როგორც ეკრანზე ხედავთ, მან რუსული ჯავშარ მანქანა სწორედ ამ მიზეზით არ დაბომბა. თუ შესაბამისი სამიზნეები არ არის, მოვიცდი და ხვალ მეტი ტყვიაწამალი მექნება. ტყვიაწამლის ნაკლებობის ფონზე უკრაინული არმია დიდი რაოდენობით იყენებს საბჭოთა არტილერიასაც. ეს შეიარაღება არაზუსტი და მოძველებულია. ყველაზე დიდი გამოწვევა კი მაინც არასაკმარისი რაოდენობის ჭურვებია. დიდი ფინანსები იხარჯება ჩვენთვის ნატოს სტანდარტების შესაბამისი ტყვიაწამლის მოწოდების მიზნით. მაგრამ მათ ჩამოტანას დიდი დრო სჭირდება, ბევრი ჯარისკაცი გვეღუპება. უკვე რამდენიმე კვირაა, რაც უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები ტყვიაწამლის ნაკლებობას ჩივიან. უკრაინელ ჯარისკაცებს საჭირო რაოდენობის მხოლოდ 10% აქვთ არსენალში.